Hatshepsut. Մոգեսամոտ ես չեմ ու մեկ օգրեպով, խես մեր սիտխեց պետինած պրեզենտացիաս կայվերի սատրասխոզով տեխնոլոգիետի շեսախեց. Մեր կրեթև աննաս տեղաշվելի ուալ, այլ ամուս մի կոմպանիաչից կայվոր կոմունեցի մով է բրուկը որտեղի ամնչնովան ինվեստիցիերի մասճադելուլի ակտը զիղ չէի միս պրիսնով կոմպանիոմ չենց մեր գոպրերսանտա, չենց հանա մոտակներ պանելսած, ռոգոցակատովոշի իսմ չոնցով սիրաշի, վիղ չէի միս պրիսնով, կեզենք բրավալմը ադամիանման մոմալալի իտխորետը շենտքո մետացտը։ Դա ամավոտրով խելիշերիչվոր այամ կոմպանիրդ կանիսարետը։ Չենով զերսատը մեկոս է բան։ Հավիդանց էրվոլ խուտմեց, որ սպավնկան պրեզենտացիաս իսեր ոգովցեց կարիվոր կոմոնիկիս� Ոտա գիտխրասոն, տինար ու տինար է մեր մայցահայց այնքոն դայիսես եկոնոմ դիրեկոն են սախիտ տակվաների, ուղխը շեմոք հոտովիսես միխալտաց, կատաչիտերով ասիս ավերպանով, էքնովիսնացիվիսնացիվիսնացիվիսնացիվիսնացիվիսնացիվիսնացիվ կարգի մաշ դավիսկեց, ջերկ իտը ասիտրեսին էրպամ խատորմը պատրսմը դախատա սուրածի, պոտոմածի սատրսնեքիտա, դախատա սուրածի նախատի, սատրս ինհատար մտգվարով, որեսի պլեշեն դեկ այի ասեց, սիսկ զեծ է, տրանսպորտերով լիսոց ինձորեսը ադոմիանի, ամովեր ռոսման դավլա դախատա դեզամիտազը իտեսի նոզրովա, ռոմելի սիտոյն կատաստրովուլ իրխնեպոտը անձ էրիոտիսաց Քրիստում, անու մոմրավդեպուտը տրանսպորտի տեսնոլիսի տեխեսան նարարից կտա, ուսով խոարարից կտա ուրապա, ավով է դրոս խետանց այլ ամնախած է, շերսանիշնելոս չոս, դուրոգ իրմոսյոս, մաղլա, չեմատ գելովովովի, դախով իսիսիսիսիսիս, ուբորս Սալիան դիտի ռեոզենովի տրանսպորտը մոտտեղով սետելիսը։ Կաջած ուրդուլիը հեզի, մագիտրալետի, կալակիս կուչեզի, դասախլեղունի պունքտեզի, ասերը սապոխտով զոնովի։ Շերմած գելովովի, սապոխտով զոնովի, մատ այամ դաղջի մողոց է ադամբիանք։ Մաչոտը չենց կվածտոն, թանավետրով է տրանսպոնտրով է իրոլ գոլոզ է մողթտով, աս հրամբենին է նիշնովովանի պրոբլեմա, մատկան օրի արեսին, կատատրությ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 ու հայմ է, խմեզը զասաղ էլ է, ապջեմ սվաշին է ապարակի նավտ ադամիանից մի էր միխենուզ ուլի կտետով հոնեպաց է, ադամիած կաղխալց սեզի, մագիստրալեզի, ապետքեց, միրավեց, կաղխալց իկ սատրանսպորտոք սեզի, ասել է մետ Մոսպած է դա միտը, իգեպը, ինգիս խազետի, ասովիս տա այդ հասովիս սիսրին
ավի սերած հայրոսիցը արից կամոնավորքը արից էկոլոգիս ծածիանեպա դա ես զիգենելուլի ծարալը ուկոլո դարի կարգիպա ռուկոց սիցի խետեպա տոլու անգոխվայդովի տարազանիսած չյանը մոգնոտի ունեգլասը իգիրը ճալի ունեգ ալկպատի ոպտամա ամիս գարեմոտ իրովեց է, հայոց է, էկոլոգի ասետաց, պես այման սինեցրով, այի ես բունեդիս ուտուք մետեպա, սալիան զիրը դուցտեպա ադամիյած, մրավուզեպա զալիան զիզիր այոդենովիս, թոնիկովիս ավազեզոտի ադամիյանեց Այուտ անելի հայերի ադամոտակերով ագանիս իսուկ է ամաս, դա սակմոտ սերի ուզուլած նոպսուկ է այամ սուտ կարեմոտ իրոտես, խետաց տվորի է պոլովա, դա զիրանես, դա ես տվորի արի սինիս ամվան, ադ Իսենք լավտ արմույքնը, սա իսոք իրոք ոպնի նատուրավոր սապիտ, կոնդես, իս հայարի, իսկոնելա, իսեք ոլովի այս չենարելու իր սապարի, թու պլորը, թու պավունը, իսկ ոլովորի սամխարով, դատքեն այամ Հորեղը սա գարեմոս լուշտ է սավին ձուրել, խեղադալուկ էրվալի դոմիս տրանսպորտ է, ռոմելիս մոզրավում շիտաչը սրավը բիտտել են էր իրախիսովովի ստաչխոս, սեն ձինչ դիզել, գաս, նախշը, Այս ավտոմանքանիս իսկի, առոզեսած իսենի չարտուլեզի արիյան դասած ուստած, միսի ակումուլակորով առոզեսած արիյան չարտուլով դասած ուստած, իսենի մային ձուկ ավշորդազի անեն էլեկրոսած գուրել, պրոմլեզից ալտերնատիվույի սախելու պատրանսպորտին սոմենից կամոյիք այս ունեղաց էկոլոբիած այլ կոմարելու սարոմելից արվոյիք մաս ճատիտեղույի սաստավոս արեքնելով կամոնավորսի արձարդին զուրեց գարեմոս միսիք զերզիստա Կայվեի սատրանսպորտո տեխոլոգի առոնդի սիտապիված մի ասվանդակությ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  միր կամումշահովովի էլեկտրոնենտիարակա, այյան տրանսպորտ կայիվեի սատրանսպորտով էկոլոգիաս, չիչով միս սաղկեղ էրթեղ տրանսպորտ, սամոն տրեպուլ է աղջ, սահոյսի ակոմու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 մ
ભણીતા રોજસ ટ્રેનિંગ આને દે રોજસ રૂબની આને આમ જે છે રામાશે રોગરી નો આઈ રહે છે ઓકે આપ મિંગા દીખરા તો માખ દીસ એનર્જીયા તો લાવા લાકો કાઉન્સલ મે લેરા હજે કો સેન્ટ્રો સવારે દ્રિસ ફિનાન્સલે આપતે તો દ્રિસ ફિનાન્સલે કાતક નાખતે બાય ઇલેક્ટ્રોનિકિયા તો આઈ એસ કાઈ રહે છે સા ટ્રાન્સપોર્ટ સિસ્ટમેથી თავიანთი აკუმულირებადი სისტემების წყალობით იმდენ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს ხელგანაურაში, რომ მხოლოდ
მის მეხუთე ხარჯავენ, ხოლო 20% ხარჯავენ. ამიტომ გასაკვირი აღარ არის ამის, იმ დაუკოლებლად იმოძრაოთ დღისისას, ღამისას, ღამითაც წვნიან, მოღრუბლულ და არასას დაყრელ ამინდელ პირობებში. ამით განსხვავდება ზუსტად სკაივეის ტრანსპორტი ყველა დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტიდან, ხო? ის განთავისუფლებულია ყოველგვარი სიარისეული ფაქტორისგან. ისი მოხმარება. და ამიტომაც ეს ტრანსპორტი არის ეკოლოგიური და ეს არის მოგოვრიბო ინოვაცია ზუსტად, რომ არენაირი საწოლის ხარს და არენაირი საწოლის მოხმარების გამო ის არენაირ მძიმე მეტალებს მაღშირჟანგს ასევე მავნე გამონაბოლქს არ გამოისვლის ატმოსფეროში, ჰაერში. და სწორედ ეს არის მისი ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საუკეთესო თვისება, რისთვისაც ის გამო დაინტერესდა მთელი მსოფლიოს 200 ქვეყანა და 900 მილიონზე მეტი ინვესტორი, რომლებმაც აი ამ კაიზოის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაში ჩადო თავისი აკუმულირებული საფრთხები, თავისი ინვესტიციები, შეიძინა სააქციო პაკეტები, სხვათა შორის ძალიან დიდი რაოდენობით აქციების პაკეტების მფლობელი ინვესტორები ჰყავს სკაიზოის სატრანსპორტო ტექნოლოგიას და შედარებით დაბალი რაოდენობით აქციების მფლობელებს. მაგრამ აქ საქმე იმაში არაა, რომ ბევრი აქცია გაქვს, ცოტა აქცია გაქვს. რითი შესაძლებლობაც გაქვს. არის საშუალებაც გაგძლევს შენ დღეს შენი ფინანსური მდგომარეობა და შენი ფინანსები. აი იმ საშუალებით ეწევი და ეხმარები აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას. შენ წვლილ ძებ იმ კეთილშობილობ საქმეში, რასაც ეკოლოგია, ეკოლოგიის გაუმჯობესება, ჰაერისა გარემოს გაუმჯობესება. ხია და რაც ძალიან კარგად, ძალიან კარგად და ძალიან მნიშვნელოვნად წარდგება ადამიანების დღევანდელ ცხოვრებას. იმ ცხოვრების ეს ის დამკვიდრება, რასაც ხია ჯანმრთელი ცხოვრების წესი. ადამიანები, ოჯახები, ბავშვები ცნებიან ცუცა გარემოში. მათ აღარ შეაძლოთ ის დაავადებები, რომლებიც ახლა დღეს მდგომარეობით ძალიან თეორია და ძალიან აწუხებენ ადამიანებს. თუმცა კანცეროგენული დაავადებები გასულ წელს, გასულ წელს გაზაფხულზე იყო დადებული მაჩვენებლები, რომ საქართველოში, კერძოდ თბილისში დიდი რაოდენობით მოიმატა პატარა ბავშვებში, სამწლამდე ბავშვებში ონკოლოგიურმა დაავადებებმა. ეს რას ნიშნავს? პატარა ბავშვები თავისი სიმაღლე, ხო, სამწლამდე ბავშვები ზუსტად ცხოვრობენ ჭკალებში, რომ თქვა, მოძრაობენ და გადააგრძელებიან ზუსტად იმ გარემოში, მიწიდან, ასფალტიდან დაახლოებით 90 სანტიმეტრზე 1 მეტრზე, სადაც ყველაზე მეტად არის ჩალაგებული ეს ტრანსპორტისგან გამონაბოლქვი მძიმე და პავი აირები, მძიმე მეტალები, მომწამლელი ნივთიერებები. და თბილისი არის ისეთი ქალაქი, შედარებით ნაკლებ, შედარებით ვიწრო ქუჩებით სხვა მსოფლიოს სხვა ქალაქთან შედარებით, სადაც ქუჩებში ძალიან დიდი სიუხვეა და არის დიდი გამწვანება და ადვილად შეფალდება ის ხარე, თუმცა მთელი მსოფლიოს სხვა დიდი ქალაქების ანალოგიური პრობლემების გამოირჩევა. ალბათ ისევე ჩამოსასვლელი ის ქალაქები, სადაც დღეს არასწორად ადამიანს გამონაბოლქვის მიერ მიღებული უარყოფითი მაჩვენებლები. ზუსტად ის გარემოება, რომ ადამიანი არ უხსინდება იმ გარემოს, იმ ეკოლოგიას, იმ სივრცეს, სადაც თვითონ ცხოვრობს, სადაც თავისი შვილები ცხოვრობენ, სადაც თავისი ოჯახის წევრები ცხოვრობენ. აი ამიტომ გვაქვს ასეთი სავალალო მდგომარეობა, თორემ შეგვიძლია საგვარად რომ ცდილობდეს ადამიანი აშენებდეს პანელს, დოლებს, არ ჭრიდეს ხეებს,
አጠገብ ደስ ኢትስ ፖሊሲ ይሄድ ታጣረብ ደስ ኢትስ ፖሊሲ ይሄድ ተባለ ደስ ናት ነው ሪማይንድ ጋ ሱፐር ዳሃ ታክስ ጋው ተግሪ ሲቆማረው ጋር ይችላልታ ያ አይ አሴት ኪ ሲቹዋሲ ይሄድ ጋን ነው አይ አም ጎማሪዮ ቢታው ለናስቲ ለዚ ዘ ኤፍቲ ኤፍቲ አርካደር ሲቹዋራ ኤፍቲ ሲሚሽናሎ ሃኒ ፈሽዋራ ባይ ኃይለይስ ተትራንስፖርት ቴክኖሎጂያ ቶንሳም ኢቆ አሴት ኢንስቴድ ኦፍ ዘ አድረስ ባሶን ኮሌክሽን ሶ ኃይለይስ ትራንስፖርት ካውሳ ኃይለይስ ትራንስፖርት ሳሰ ኮንሳም ሸጀር ኮማሪ ኦ ኃይለይስ ትራንስፖርት ሸክኔሊዳ አርሞኤቦሌ ኦብራው ታደሜኔብ ስቲሎግነ ነው ሜሆሬ ዶኔት ያይ ቆናት ትራንስፖርት ასეთ სხვას მოეშორა ვინაც ზეგამიწა და ახალ ოფი კოიპეტი სასობები და ისეთი გადაწყვეტა იმ გზების და მაგისტრალების როგორც დღეს არსებობს აი თუნდაც ასეთი სახეობები უკუღმა გზის ასეთ უკუღმა გზის ტრანსპორტი არ შეიქმნა შეიქმნა გერმანიაში ასევე ჩინეთში ასე იგონებდნენ ადამიანები თავიდან ადამიანები საბადოს ტრანსპორტ მაგრამ ეს ტრანსპორტი ვერი სამფერი სოფლიოს მასშტაბით გამოყენება ტრანსპორტად და არ იქცა ის სატრანსპორტო ინდუსტრია იმიტომ რომ აქ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას რომ ის დიდი იყო მასალიური განხარჯები არანცები გადაწყვეტოს ძალიან ძვირი ხდებოდა ამ გზების ამ ტრანსპორტის განერგვა და ამის გამო ძირი იყო მისი ექსპლუატაცია და ადამიანებსაც დიდი გაუსამზარო თანხის გადახდა ისინიდან და ეს ტრანსპორტი მხოლოდ ერთეულ შემთხვევებად დარჩა მსოფლიოში მაგრამ მოვიდა რომ როდესაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიების გენერალურმა კონსტრუქტორმა პატრონმა ანატოლი იუნიკიმ თავისი ორმოსლიანი შრომისა და მოღვაწეობის შედეგად მიღებული სატრანსპორტო ტექნოლოგია გამოიტანა მსოფლიოს ასპარეზზე და დროესთან ქვეყნირება დაჩვენა რომ აი არსებობდა ასეთი ტექნოლოგია ასეთი სახის ტრანსპორტის შექმნის შესაძლებლობა როგორც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიებია და მან განაცხადა კიდეც რომ ჩვენ თქვენი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა სა რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ ტარგეტს როგორც საავიაციო სარკინიგზო და ავტოტრანსპორტო და განა არ ჩამოუვარდება მხოლოდ შემდეგ ფლაიგებზე მე გაჩვენებ თუ რა მაჩვენებლები ხასიათდება თქვენ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია და რა შედარები რა მაჩვენებლები აქვს, რა საუკეთესო მაჩვენებლები აქვს მას ჰოლანდიის ტრანსპორტთან მიმართებაში. ნახავთ ჩვენ ამ სლაიდებს და გავხსნით რომ საერთოდ ხვა ტრანსპორტია ჩვენ მოგვიყვება. საერთოდ ხვა სიძლიერის, ხვა გახანების, ხვა მნიშვნელობის, ხვა მაჩვენებლების ტრანსპორტია SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. როდესაც ამ საკითხზე მე საუბრობ ყოველთვის მაქვს ხოლმე ჩემი დამოკიდებულება, აი ასეთი ემოციური დამოკიდებულება იმიტომ რომ SkyWay-ის ტრანსპორტი განსხვავებულია ყველა ტრანსპორტისგან, აღმატებულია ყველა ტრანსპორტზე, მას ალტერნატივა ჰყავს და მისი ანალოგი დღეს არ არსებობს მსოფლიოში და რამდენადაც ასე სწრაფად ვითარდება ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია, ალბათ უახლოესი ათეული წლების განმავლობაში მას ანალოგი არ ეყოლება, რადგან იგი ყველა ტრანსპორტს გადააფრთხილებს და ყველა ტრანსპორტზე იქნება მეტად განვითარებული და მეტად სამეცნიერო. მაინც რა არის ეს SkyWay-ის ტრანსპორტი? მას უწოდებენ SkyWay-ის სინათლიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას. სინათლე წარმოადგენს დიდი ხანი ადამიანს აქვს და ჩვენ გვაქვს. ზუსტად ამ პრინციპზე მუშაობს SkyWay-ის ტრანსპორტის. აი ასე სიმზე გადაადგილდება მისი შემადგენლობა. და ეს სიმ, იმიტომ არის ასეთი მომძებიანი და იმიტომ არის ინოვაციური, რომ დედამიწაზე ის არ იკავებს ძალს. მას ბიჭებზე
მიწის ზის გაჩენილი ხდება ბიჯეტზე, რომელიც ძალიან დიდი მანძილებით არის დაშორებული ერთმანეთთან. აი ნახოთ ეს სლაიდი, ხედავთ? აი აქ შესაძლებელია, რომ ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტთან განსხვავებით მისმა გზამ ისე გაიაროს ნებისმიერ ბუნების პირობებში, სადაც იქნება მთაც, ჩახლაებული ადგილი, მდინარე, ხეობა და ნაიაბ განლაგებული ეკოსისტემები, ცოცხალი ორგანიზმები, თვითონ ბუნება, თვითონ ზედაპირი და თვითონ ლანდშაფტი. საერთოდ არ დაზიანდება, ის დარჩება ხელუხლებელი, უცვლელი, ბუნებრივ პირობებში გააგრძელებენ ცხოვრების აქ ეკოსისტემაში ცხოვრები ცოცხალი ორგანიზმები და კაივენი ტრანსპორტი გაივლის აი ასე ბიჯეტზე განლაგებული, აი ასე ბიჯეტზე გადაჭიმული კაივენი სატრანსპორტო გზით. ამ გაკითხვას რომ ეს გზები არის სამი სახის. აი აქ სლაიდზე ჩვენ მოცემული გვაქვს ეს სახეობები, კაივენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის სახეობები, რომელიც არის როგორც ხისტი, ნახევრად ხისტი და ასევე ბრეკავი. აქ გვაქვს აი ასეთი სახეობები სატრანსპორტო ტექნოლოგიის სიმებიანი ქსელთა. ჩვენ გვაქვს მოცემული სლაიდზე სიმი, ანუ იმ გზის ნაწილის განივი ჭრელი, რომელზეც კაივეის ტრანსპორტი გადაასწრება. მე შემეძლო აქ ძალიან ბევრი მოლაპარაკა აი ამ სიმთან დაკავშირებით, აი ამ სიმებიან მიგასთან დაკავშირებით, მაგრამ ვიტყვი მხოლოდ, რომ მთავარი და მნიშვნელოვანი რაც სახელწოდებაში ჩანს აი ამ ტრანსპორტის დახალწლებაში არის წინასწარ დაძაბული, წინასწარ დაჭიმული სიმები, რომლებიც მოთავსებულია აი ამ კინიზის ზედაპირის მაგვარ სიმებიან გზაში. და ესენი მუშაობენ, ეს წინასწარ დაჭიმული სიმები მუშაობენ ძალიან ბევრ დაწესებულებაში და მეც ვხდია ყოველგვარი დაწესებულების დროს კაივეის ტრანსპორტ. აგრეთვე კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რომელსაც ხო იყოს ადამიანები, რომელსაც ხო გადაიყვანეს ხარში, აქ თავისი სისტემები, რომლებიც ითავენ ერთიდან გადასვლას ტრანსპორტისას და უავალოდ ხდება ადამიანების მოძრაობა. კაივეის გზებზე, კაივეის ტრანსპორტზე. ეს არის ყველასთვის პატივცემული ადამიანი. აკადემიკოსი ანატოლი იუმიცკი, რომელიც წლების განმავლობაში ძალიან ძვირს და ძალიან საინტერესო საპასუხოს მეთოდებს ამუშავებს მუშაობდა, მას აქვს 150-ზე მეტი გამოგონება, სერიოზული გამოგონება, საავტორო უფლება აქვს 150-ზე მეტი გამოგონებაზე და ის 27 წლის იყო, როდესაც დაიწყო კაივენის სატრანსპორტო აი ამ ტექნოლოგიის შემუშავებასა და გამოგონებაზე მუშაობა. და 40 წლის შემდეგ ის ყველანაირად სრულყოფილი, ყველანაირად დახვეწილი და ყველანაირად დამუშავებული გამოიტანა საშკარაოზე და გამოიტანა მთელი მსოფლიოს დასანახად. მან ჩვენ დავა ხასიათის კაივენის ტრანსპორტი და თქვის, რომ იმ პრობლემას, რომლებიც სატრანსპორტო ტექნოლოგიას პირველი დონის ტრანსპორტს გააჩნია ხდეს, ეს არის გადატოცა გზების, უსაფრთხოების არარსებობა, ბუნების დაბინძურება და დიდი ენერგიის ენერგეტიკული დანახარჯები, ანუ დიდი მატერიალური დანახარჯები, ამას ყველაფერს პასუხობს და დადებითად ჭრის აი ამ პასუხს, აი ამ პრობლემებს და პასუხებს დადებითი კუთხით ახლეს. რა მოხდა ხედავობაში? მეგობრებო, აქ ჩვენ გვაქვს სლაიდი, სადაც ნაჩვენებია, რომ ყველა სახის ხარჯები, რაც კი შეიძლება ტრანსპორტს ჰქონდეს. ეს არის რაც ვამბობთ, რომ მთავარი მნიშვნელობის ხარჯები, აი ესენია კაპიტალური დანახარჯები, შემდეგ ექსპლუატაციო ხარჯები, ენერგეტიკული დანახარჯები, ასევე ბუნების დაზიანების მაჩვენებელი, ავარიულობის მაჩვენებელი და ეს ბიზნესი ადამიანების გადაყვანის მაჩვენებელი, ადამიანების მაჩვენებელი.
ყველა ამ მაჩვენებელში Skyway სატრანსპორტის ტექნოლოგიას აქვს ყველაზე კარგი მაჩვენებელი. რაც შეეხება ყველა ხარჯებს, თითქმის მინიმუმამდეა დაყვანილი. აი ამ ყველა სახეობის ხარჯი ნახეს პლანეტარის ნაჩვენების Skyway-ის ტექნოლოგია და ყველგან აქვს მას ძალიან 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 დაბალი მაჩვენებელი. და რაც შეეხება ტურიზმის და მგზავრობის გადაყვანას, აქ ყველაზე დიდი მაჩვენებელია სხვა ტრანსპორტთან შედარებით. და აი აქ მინდა ერთი ასეთი სლაიდი გაჩვენოთ. ნახეთ რამხელა ენერგეტიკული დანახარჯები, რამხელა მასალები, ასევე კაპიტალური დანახარჯები, თანხობრივი ადამიანური და შრომითი რესურსები, მასალები და დრო ხარჯება აი ასეთი სატრანსპორტო ტექნოლოგიის ასაშენებლად. ამასთან შედარებით, რა მარტივია Skyway-ის გზის და ტრანსპორტის დანერგვა? ხედავ, 240 მეტრის დაშორების ბიუჯეტზე მოძრაობს აი ეს წინადიანი რელსი და მასზე გადაადგილდება ეს მაღალი სიჩქარის ტრანსპორტი და ტექნოლოგიურად გამართული და ვიზუალურად სამაზი. ახლა თქვენ თვითონ შეადარეთ აი ეს ორი სახეობის ტრანსპორტი. სათხდება უფრო ნაკლები დანახარჯები, რომელია უფრო ეკონომიკურად მომგებიანი, რომელია უფრო ადვილად ასაშენებელი და რომელია უფრო გამართული და დღეისთვის მისაღები და ხელსაყრელი. რა თქმა უნდა, Skyway ტრანსპორტი აქვს 83 პატენტი მიღებული ამერიკიდან ჩინეთამდე, ასე იქნან. და ის ყველა ქვეყანაში, ყველა რეგიონში შეიძლება რომ განვითარდეს, იმიტომ რომ Skyway-ის უკვე არსებული სატრანსპორტო სახეობები გამოცდილია, დაკვირთებზე ტესტირებულია ყველანაირ წინააღმდეგობაზე და მათ მინიჭებული აქვს სერტიფიკატები და ისინი ლიცენზირებულები არიან. ეს ყველაფერი აი ამ ტრანსპორტების გამოცდა, ტრანსპორტის სახეობების გამოცდა მოხდა მარინა გორკაში. ეს ქალაქი, ეს პატარა ქალაქი არის მინსკის მახლობლად. აქ აშენდა ყველა ის სახეობის ტრასა და გზა, რომელზეც შემდეგ გამოიცადნენ ტრანსპორტის სახეობები და მიიღეს სერტიფიკატები და ლიცენზირებულები გახდნენ. რა თქმა უნდა, აი ამ ხელა გლობალურ სამუშაოს ერთი ადამიანი, ერთი აკადემიკოსი, ბატონი ანატოლი უმისკი ვერ ჩაატარეს და მას მხარში უდგენა ისეთი გამოცდილი და კვალიფიციური კადრები, რომლებიც წარმატებით ახორციელებენ მის მიერ დაპროექტებული სახეობების გამოშვებას და შემდგომ აი ამ საწარმოში სამუშაოების, ყველანაირი სამუშაოების ჩატარებას. აქვს თავისი ოფისი Skyway-ის სატრანსპორტო კომპანიას, სიმედიან სატრანსპორტო კომპანიას და აი აქ ხდება ყველანაირი სახის სამუშაოების ჩატარება, რაც აუცილებელია დღეს აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის. და არა მხოლოდ მარინა გორკაში ხდება აი ამ ტრანსპორტის ჩვენება და სადემონსტრაციო წარმოდგენა, არამედ გვაქვს ჩვენ რეალური მშენებლობები არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, სადაც Skyway-ის ინოვაციური ცენტრი შენდება შარჟაში ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე. აქ გვაქვს აი ასეთი შესანიშნავი სლაიდები, სადაც აი აქ ჩანს როგორ არის დაყვანილი უკვე ეს ბიჯები, სადაც შემდგომში Skyway-ის შემადგენლობა, Skyway-ის ტრანსპორტი. უნდა გითხრათ, რომ ამ ქვეყანაში, არაბეთის ემირატებში ძალიან მოწონებული, დიდი მოწონება შეხვდა აი ამ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. აი გვაჩვენებს ამ სლაიდზე ნაჩვენებია, შარჟის უმირა ხდება Skyway-ის გუნდს, შემოქმედების გუნდს და ეს გულითად და საინტერესო ვითარებაში ჩატარებული ეს შეხვედრა გაშეხდა მთელი არაბეთის და არამატო არაბეთის ტელევიზიისა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით და მთელ მსოფლიომ გაიგო, რომ აქ ძალიან მაღალ დონეზე მიდის Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია.
some of this time as well. I was helping by nobody cool, painters. It's helping. At the beginning, I am the transport of technology, the Cuba, Italian people in Hasakan. There is a one book with after one song of leadership, Kaili, the transport of technology, Kami Paradis, the propaganda, the image, horrible. Someone took me on Nako's kindness, Shia Castles, the Nako's food, Ramshovani, and the Ra, the National of the Katia, the Skyway, Satrasport of Technology, Maturinus. Urbanul dezastrele იქნება ეკოლოგიური კუთხით განლაგებული და ეს იქნება მნიშვნელოვანი და ეს იქნება წარმატებული. Არა ჩვენ რაც მე ვაპარაკე ამ მოკლე დროის განმავლობაში, მინდა თქვა რომ შევაფასო და პატარა რეზიუმე გავაკეთო. აი ამ ჩემი საუბრიდან რომ რა არის კაივე ტრანსპორტი, რა უნდა იყოს ჩვენ ადამიანებს, როდესაც შეგვიკითხებიან, მაინც რა არის ჩვენი მთავარი Tower is a very sweet. Ricky Gamal Chiva is for transport, and I had on the move with this high on Spanish investor. But Ralph, Mishna Wanda, Ralph, please let Gamma change some technology as well as far transport of technology. The government is innovative transporting. The government is needed to the transport, it only does from paranoid transport. I can't know the charge of cars on the transport. The woman is in the Arafal of Kalasu, she Aramis, Tatala security transport, that is never done again. It is also for transport. Yes, the argument is more in the Mallory as all of this as a very more head from that. It is an economy ring transport. I is having a thing in the budget. I call you a super transport. That's what it is. In the way, Skyway, the transport of technology is coming out of the audience and talking about the
Again, nothing oriented is on the desert, but I can say that you will see it there. Who's what I don't want to put on it? I understand. Some are but kind of I is transport technology. I is Sinovian transport technology company. I receive the gas result. And after it's in the city or situation, terrible company. I asked if it's not it up to come down to one terrible or. Rádiš nás, že pokud máte takový tajnerka, crowd investingy, ani se pokud dá finance, že chápe, ola chvíta mi dám, ola skonde, že se zvodlo, varo má smíro investíře, varo čaj do ajom poetči, tak hore budám kompanie z kanitáre bači, tak kompanie šende, baza se taky šende, kompelím, kaučík, what will be some of the other guys, whatever the old was, how is the newest correct? The answer to the question was, metal committed it up in the good one. I turn what metal committed it up with that. Then, the man is dead in the university, but he is images for the image is a hard image. What the guy that it was, it was images just about Mark last real with a social safety, the money is never reality. Company, that's the bar. Guidance was eight up the next of my eight up the Dutch and whole of eight up with a sample of my eight in the net. Mother the internet. How do you like daily some eight up? Around the net, so one Galian did the dam of Maura box in terms of the ship carrier transport. It was a method nobody I am thinking of you. Yes, I thought that I can start with all the such a machine. Call it Nahas, then call it OSI Safety after Bota, Safety after Bota as technology. So that took imagine Adamian Eddy. It's a sugar thing, Devin and I have to use this yet. Call it OSI Safety after Bota technology. Because Ravan Dog quite matching. So this is Ambeni. Some show chat on that. Robotic shake now, except for the tackle of the transport. Robotic come on, said the oil of the transport. It has to be still a niche and mud. And it can be the means of some transport. Mash and the tester, the transport the tackle of this angiba. Chamuk Ali de Buliaris. Italian national one. Tactics heavy, shen to come down with her district. Aria would have shen and over the chest of the Ixeva Zalian. I am Aklo Momala ship as of the gas one day. I am some shell with some towers and reality for you. Tell you something for the guards in the only Dubai is in the shaft and then that is oriented or the rest of Chatter Beba, it's oriented, it's the rest of the dark. Very popular than Chester Yadamus in Akhaven. I am carrying the food with Kamar Chivas, Mithrial Transport, Mithidia Desta. Storage is quite a little special, but some quite from Skyway, the transport of technology. Aris, it had a secret, or some of the Salguni transport day. I forget what smokers see. Aras Binda, Romito, the new store. Ჩვენ უკვე შეხვედრებზე, როდესაც ჩვენ ხდებით Zoom-ში და როდესაც online შეხვედრებს ვატარებ, იქ ჩვენმა კურატორმა თავბატონმა მსიამ დაანშერა ეს, რომ პირად კაბინეტებში მოცემული არის Michael Davis-ის უძლიერესი ტრენინგები, რომლის საშუალებას ჩვენ აი ნახეთ ახ წერია. It's a lot of use that trend with this artist is quite so. I'm not sure she said, Google, that go up to put the ballot notes. I'm Daniel Lee, I don't mean me and Chad are both spending this stuff. I'm a gal in my book, 2020 policy, yeah, 20 policy on all this today. That should be more of my book. I'm the first time we've had it. But I'm the athlete. I'll go around the next year. I even said, let's go to the world. Yeah, I guess it's. I ასე დახმარებას ნერვის ოფიოს რომელი ინვესტორებისათვის და უკვე არსებული ინვესტორებისათვის პანდემიის პერიოდში გამოუშვეს საკმაოდ მაღალი დისკონტის აქციები
რომლებიც დღეს არის ისევ ფუნქციონირებაში. აი ნახეთ ახ არის ნაჩვენები, რომ 24 დღეა დარჩენილი 1 ნოემბრამდე, კიდევ აი ამ მაღალი დისკონტის აქციების შესყიდვისა. რაც ნიშნავს ეს მეგობრებო, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ყოველი $10 ჩადებით ერთ წელს განმავლობაში. უპროცესო განმავლობით ჩვენ მივიღოთ ძალიან მაღალი რაოდენობის დისკონტი აქციები 1.80-დან. ანუ გამოდის რომ $1000 ჩვენ ყიდულობთ 31000 აქციას. არის მეორე აქციის პაკეტი $600 ჩადებით ჩვენ ყიდულობთ 1.40-დან დისკონტის აქციას, ანუ 24000 აქციას. ეს ძალიან მაღალი აქციებია წინა პერიოდის აქციებთან შედარებით. მომატებულია სამჯერ და მეტჯერ აქციების რაოდენობა მასში და მე მინდა ვთქვა, რომ დღეს ეს ხელსაყრელია, რომ შეიძლება ქანდაკებმა, სანამ არის კიდევ დრო, სანამ არის მაღალი დისკონტის აქციები, მე სურვილი მექნებოდა, რომ ადამიანებმა გააკეთონ აი აქ არჩევანი, გააკეთონ ინვესტიციას SkyWay-ს ეს SkyWay-ის სატრანსპორტო კომპანიაში და შეიქმნენ თავიანთი კეთილდღეობა მომავლისთვის. და მოტივაცია არის რა, მოგეწყვიტა. ყველაზე დიდი მოტივაცია ის არის, რომ ერთი შენ იმჯობესებ შენს მომავალ ფინანსურ კეთილდღეობას და კიდევ მეორე ყველაზე მთავარი, რომ აუმჯობესებ მსოფლიოში ამ ცენტრი პოპულარ მასშტაბით ეკოლოგიას და გარემოს ასისტავ ხალხს და ხარშემოხვედი იმ ახალი გასაცხოვრებელი და შეცვლილი უკეთესობის შეცვლილი გარემოში, რომელიც ასისტირდება ეს ადამიანს, რომელიც ასისტირდება ეს კაცობრიობას, მთელ დედამიწას და მთელ პლანეტას. ესაა ყველაზე დიდი мотивация. Но и ходи, что мотивация საკმაოდ კარგია, ორმხრივია და აი ეს ორმხრივი мотивация ჩვენ ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს კონდეს მაღალი ფინანსური შემოსავლები და ვიცხოვროთ კეთილშობილ გარემოში. ეს ყველაფერი არის SkyWay-ის სატრანსპორტო კომპანიასთან ურთიერთ თანამშრომლობის გარანტი. და როგორც ეს ტექნოლოგია არის ეს მაღალ ღირებული და მაღალი დონის მოიქოდეს ტექნოლოგია არის გარანტია, რომ კომპანია, რომელიც ნერგავს აი ამ მაღალ ტექნოლოგიურ ტრანსპორტს, აუცილებლად მიახწევს თავის საწადელს, აუცილებლად მიახწევს თავის მიზანს, შეასრულებს თავის მისიას, გავა მსოფლიო ბაზარზე და იქნება ხელშესახები ეს ყველაფერი ისიც ამდენი წელი 2019-დან ხენზე ახორციელებს ეს კომპანია და ასრულდება ის მისია და ის მიზანი, რასაც ბატონი ანატოლი ლონეცკი მთელი 40 წლის განმავლობაში გეგმავდა, ამუშავებდა და იხსნებოდა. აქ კიდევ გვაქვს ძალიან საინტერესო შემოთავაზება SkyWay-ის ხელმძღვანელობისგან, მართველობის საბჭოსგან. აი ნახეთ, მეგობრებო, შეუძლია ადამიანს, ვისაც რა თქმა უნდა აქვს დამის შესაძლებლობა, $500 ჩადებით. გინდათ ერთიანი გადახდით და გინდათ ნაწილობრივ, ასე განვადებით, ერთიწლის განმავლობაში გადახდით. თუ კი ჩადებს აი ამ თანხას, ანუ ერთიანი გადახდით, ან განვადებით, მისი ფოტოზე, აი ამ ადამიანის ფოტო, ჰოლოგრამა იქნება ჩადებული და იქნება შენახული მარინა გორკაში არსებულ მუზეუმში. და ეს დიდი мотиваცია, თემა მეგობრებო, რომ ადამიანი მიიღებს ძალიან დიდი რაოდენობის აქციებს. $5000 ჩადებით მიიღებს 500 აქციას, ანუ 500 000 აქციას და თან მისი ჰოლოგრამა იქნება მოთავსებული მუზეუმში
კაივის მუზეუმში და მთელი მისი თაობები, შემდგომი თაობები, როდესაც მოხვდებიან იქ, ნახავენ, რომ მისი წინაპარი იყო აი ამ ახალი, ინოვაციური, ეკოლოგიური ტრანსპორტის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ერთ-ერთი მონაწილე მისი პირველი წლებისა და პირველი წლებისა, როდესაც აი ეს კომპანია იკახავდა გზას მსოფლიო ბაზრისკენ, მსოფლიოში სამკუთხედისკენ. ესე ძალიან კარგი მოტივაციაა, რა თქმა უნდა, იძლევა საშუალება, რომ შეიძინოს ეს პაკეტი. ეს პაკეტი ფიქრება მხოლოდ პირველ ნოემბრამდე, ანუ აქაც 24 დღეა დაცემული, აი როგორც არის ეს ნაცემები. შეიძლება მეგობრებო, მე მინდა რომ აი ამ სიტუაციაში, აი ასეთი მოწოდებით და აი ასეთი შემართებით დავამთავრო ეს ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია. და მინდა რომ ხოლოს ქვეს სახლობლოში, ქვეს სამეგობროში, სანათესაოში, სამსახურებში, ყველგან სადაც ხელი მიგვწევა, უთხარით ადამიანებს კაიროს სატრანსპორტო ტექნოლოგიების შესახებ, მისი მნიშვნელობის შესახებ, მისი მოწოდების შესახებ, თუ რისთვის, რატომ, რა რითი განსხვავდება ეს სხვა სატრანსპორტო ტექნოლოგიისგან, რისთვის არის მოწოდებული, რა დაამკვიდრეს ეს კომპანია მისი ტრანსპორტის დანერგვის შემდეგ და შესაძლებელი ადამიანებს ქონდეს სურვილი, რომ მიიღონ მონაწილეობა მის განვითარებაში. თორემ დადგება დრო, როდესაც თქვენი სანაცვლო, თქვენი საახლოვლო, ვინც ვერ გაიგებს აი ამ ეკოლოგიის გასვლას, ბაზას და ვინც ვერ შეძლებს დღეს ასე მიზერულ ფასად აქციების ყიდვას, რომელიც შემდეგ გახდება ძალიან მოთხოვნადი და ძალიან მაღალ ანაცხაურებადი, შესაძლებელი ელია დისაპოზო რომ კიდე თქო. რა მოხდებოდა? შენ თვითონ რომ ვერდი აი ამ ინვესტიციას, შენ თვითონ გეთქვა. და აი ამისგან რომ ვიყოფ დაითხოვლები, ჩვენ ადამიანებს უთხრასე და გავაგებინოთ. ეს კეთილშობილობის საქმე იქნება. და გარდა იმისა, რომ ჩვენ მივიღებთ მონაწილეობა, ჩვენი საკუთარი სახლები, აი ამ კომპანიის მომავლის რეალიზებაში, ჩვენ მივცემთ ადამიანებს იმის საშუალებას, რომ თვითონაც მონახონ აქ თავიანთი ადგილი და თვითონაც გააკეთონ თავისი შესაძლებლობების რეალიზაცია და აკუმულირება აი ამ უმნიშვნელოვანეს და მართლაცთან მსოფლიო დონის კომპანიაში. მეგობრებო, ამით მე გუნში დავაბი და მინდა ჩავხო სანამ დამთავრდება ეს პრეზენტაცია, მინდა ჩავხო ერთი პატარა ძალიან ლამაზი და ძალიან საინტერესო ვიდეო კლიპი. კარგად დაგეგმოთ, უყურეთ აი ამ ვიდეო კლიპს და მომავალ შეხვედრამდე ბედნიერად შემომეგობრებო. კარგად დაგეგმოთ, ყოველს ამ საინტერესო ვიდეო კლიპსთან. The number of cars in the world will double by 2050. Twice as many traffic jams. Twice as much air emissions. Half as many natural landscapes. No one has managed to create transport capable of solving these problems yet, until Skyway offered its project. An innovative transport which moves above ground along high-strength string rails. Steel ropes inside the rails can make the Skyway flyover up to 3 times stronger than conventional bridges. The durable flyover makes movement jerkless and safe. The construction requires almost no space on the ground. String transport supports can be erected anywhere in the world, from hot desert to permafrost. The Skyway electric motor will make the atmosphere cleaner. To provide the best quality of transport, Skyway uses the most advanced technology, 3D experience digital platform, and American Haas equipment. It is used in aircraft and space rocket construction,
The creator of the technology, the engineer, Anatoly Yunitsky, has been developing the Skyway project for over 40 years. He wrote dozens of scientific papers, received 2 UN grants, and launched the production of the string transport in 2016. Since then, Skyway has been introduced at 19 international exhibitions from Berlin to Singapore. The achievements of the project are discussed by the world media from CNN to TV Tokyo. New Skyway developments are demonstrated at the Eco Techno Park Test Center every year. 5 types of tracks, 11 kinds of string transport, and thousands of passengers in one place. Today, the project is preparing to enter the world market. One of the most ambitious projects, the Skyway Innovation Center in Sharjah, is being implemented in the United Arab Emirates. Tracks, laboratories, and infrastructure of the linear city. The Skyway Center will be the starting point of the project's development in the Middle East. Today, due to crowdfunding, hundreds of thousands of people have invested in the project, and the Skyway project is more than just transport for them. It is a safe future, real achievements, and a global idea. And you can also contribute to the development of this safe and future-oriented transport. Together, we can make the world better.